დედაქალაქში სახალხო დღესასწაული თბილისობა 2023 აღინიშნება. ღონისძიებების სამ ლოკაციაზე რიყის პარკში, აბანოთუბანში, ასევე ორბელიანის მოედანსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება. დაგეგმილია გასართობი მუსიკალური და შემეცნებითი ღონისძიებები. ნინი მაისურაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნინი, გისმენთ. ძველი თბილისის გაცოცხლებული ისტორიები, გამოფენები, ღვინის დეგუსტაცია, გასტრონომიული ტურნე, ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა გაყიდვა, სპორტული აქტივობები და საბავშვო კონცერტები. ეს იმ ღონისძიებების არასრული ჩამონათვალია, რაც თბილისობა 2023-ის ფარგლებში დედაქალაქში მოსულ სტუმრებს ელოდებათ. როგორც უკვე აღნიშნეთ, თბილისობა დღეს სამ სხვადასხვა ლოკაციაზე აღინიშნება. ესენია აბანოთუბანი, ორბელიანების მოედანი და რიყის პარკი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. აქ მრავალი გასართობი კულტურული და შემეცნებითი სივრცეა მოწყობილი, რომელიც დედაქალაქის თემატიკაზეა. აგებული საკმაოდ დახუნძგული ღონისძიებების ოფიციალური ნაწილი 12 საათიდან დაიწყება და საღამოს 23 საათამდე გაგრძელდება. ორი დღის განმავლობაში რიყის პარკში და ორბელიანის მოედანზე თბილისის მერია გელით, რომ ერთად აღნიშნოთ თბილისობა, ჩვენ მოგიმზადეთ მრავალფეროვანი პროგრამა, რომელიც მოიცავს გასტრონომიულ ფესტივალს, ღვინის ფესტივალს, აქტივობებს ბავშვებისთვის და ძალიან საინტერესო და ლამაზ ინსტალაციებს და პერფორმანსებს, რომლებიც სპეციალურად დღევანდელი დღისთვის შეიქმნა. ასევე არ დაგვაუწყდეს, რომ დღეს საპატიო თბილისელებს დავაჯილდოებთ და ხვალსაღამოს რიყეზე იქნება წარმოდგენილი მიუზიკლი მამამია. 12 საათიდან აქტიური იქნება ყველა სივრცე, რიყის პარკი, ორბელიანის მოედანი და აბანოთუბანი ელოდება უკვე ვიზიტორებს. გვიან ღამის 11 საათამდე აქ მოსულ ადამიანებს ახვდებათ გასტრონომიული ფესტივალი, ღვინის ფესტივალი, სამეწარმეო მარკეტი, სხვადასხვა სცენაზე გამართული კონცერტები. ყველაზე მნიშვნელოვანი ცენტრალური სცენა დღეს უმასპინძლებს პატარებისთვის ყველასათვის საყვარელ ჟოზეს, ანაბანას, ბასტიბუბუს და აუცილებლად დღის განმავლობაში გაიმართება სხვადასხვა ცნობილი შემსრულებლების კონცერტები. გილოცავთ ყველას თბილისობას. ჩემი ხელით ნამუშევარი პროდუქტი მაქვს გამოტანილი. ძალიან ხშირად ვარ გამოფენებზე საერთოდ. და რავი, ძალიან კარგია ჩვენთვის. დღეს წარმოდგენილი მაქვს ჩემი ხელნაკეთი მაისურები, პროდუქცია. ესენი არის ბავშვების და დიდების ქართული თემატიკაზე შესრულებული ანბანი და სხვადასხვა თემატიკის მაისურები. როგორც უკვე აღნიშნეთ, თბილისობასთან დაკავშირებული სადღესასწაულო ღონისძიებები თბილისში სამ სხვადასხვა ლოკაციას მოიცავს. ღონისძიებები დღეს დაიწყო და 1 ოქტომბრამდე გაგრძელდება. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინი მაისურაძე საუბრობდა.